გამარჯობათ მე ვარ ისწავლე წერტილი ენის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მე თქვენ განვსწავლით ოპერაზე ენების შესვლას. აი აქ ვაჭერ ზევით ოპერა რო ოპერას ლოგო რომ არის. შემდეგ აი აქ პარამეტრები, რუსულად იქნება насტროიკი და აი აქ პარამეტრები რუსულად იქნება общие настройки. ვაჭერთ აი აქ. აქ გამოგვიდებს აი ესეთ ფანჯარას და აი აქ არის ენა. აი ესენი. ამოვირჩიოთ სასურველი ენა იყოს აი ეს და მივიცეთ ოკეის. ცოტა ხანი დაუცადოთ და როგორც ხედავთ, აი ენა გადაყენდა ინგლისურზე. იმედია ყველაფერი გაიგეთ, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემომზადით ისწავლე წერტილი ენზე დაწერეთ თხოვნებში ან ამ სიახლის კომენტარებში.